Kalbotone ბატონებო, მოგესალმებით დღევანდელ ეპიზოდში ჩვენ გადაცემის, სადაც ჩვენ ვსაუბრობთ ხოლმე ყველაზე ხმაურიან მოვლენებზე საქართველოში. მე კი ამ გადაცემის წამყვანი ნოსტრადამუსი გახლავართ. იგივე ლელა კაკულია, იგივე წინასწარმეტყველი მიშა. ესე დამიძახეთ ხოლმე. რატომ მიშა, რა მოხდა ახლა? ეს ამბავი გვახლავს სულ 2 საათის, ამ ცხელ-ცხელი ამბავია და მინდა გაგაცნოთ. გაჩვენებთ პირველ ვიდეოს. გუშინ დამირეკა მამა მიქაელმა ბოტკოველმა და მითხრა რომ 4 შაბათს პირველ საათზე მეუფე შიოს, მეუფე თეოდორეს უნდა შენთან გასაუბრება. სავარაუდო დაბარებული ვარ იმაზე რომ მოკლედ ერთ-ერთი მამაო დაიბარეს მაღლა სასაუბროდ. ეს მამაო გახლავთ მამა ილია თოლორაია. მე მინდა 5 დღის წინანდელი ჩემი ვიდეო გაჩვენოთ. სამების ტაძრის არქიმანდრიტი. მამა ილია თოლორაიაც დატოვებს თავის პოსტს. ჩემი წინასწარმეტყველება. გადავიდეთ მოკლედ დღევანდელ თემაზე, რაც მინდოდა საუბარი. უბრალოდ ეს მართლა 2 საათის წინ მოხდა და მეთქი ამაზე რომ არ ვისაუბრო შანსი არაა, რადგან ამას გეუბნებოდი წინასწარ. გადავიდეთ დღევანდელ თემაზე. მე მინდა გაჩვენოთ ერთი ძუკნა. აი, ხედავთ ახლა ეკრანზე ამ 19 წლის ძუკნას, რომელიც გაათავისუფლა საქართველოს სასამართლომ 2 დღის წინ ცეხიდან. თქვენ ვინც საერთოდ ვერ ერკვევი და ვერ ხვდებით ვინ არის. აგიხსნით რომ 19 წლის გოგოა, ანუ ორსულადაა, ესეთი საყვარელი სახე აქვს, რა ვიცი, ალბათ მხიარული ადამიანია, ალბათ კარგი შვილია, ალბათ კარგი დედა იქნება, რადგან ეხა ორსულადაა, ალბათ კარგი მეგობარია, მაგრამ ქართულმა პოლიციამ დააკავა ის ნარკოტიკების შემოტანის გამო საქართველოში. ეხლა თქვენი კითხავთ, ეხლა ესეთმა საყვარელმა ცანცარა გოგომ განა რამდენი ნარკოტიკი შემოიტანა, ხო? რა არ ვიცი, ალბათ 2 აბი, რაღაცა MDMA, რომ აი კლუბში გართობილიყო და თავისთვის მიეღო? ალბათ რაღაცა 9 გრამი კოკაინი, რომ აი თავისთვის მიეღო და გართობილიყო? ბარში სადმე? აი რის გამო დააკავეს, ხო? დამპალმა პოლიციელებმა. 14 კილოგრამ ნარკოტიკზე რა აზრის ხართ? არ მოგესმათ. განა 14 აბზე, განა 14 გრამზე. არა, 14 კილოგრამ ნარკოტიკზე რა აზრის ხართ, მეგობრებო? როდესაც სხვა ქვეყნიდან გადმოდიოდა, რეალურად აი ჩემოდანი ხო აიღო ერთი 40 ლიტრ ტევადობიანი ჩემოდანი, ხო? აი რაღაც სტანდარტული რამე და აი იფიქრა ეხა რა ჩავდო, საქართველოში მივდივარ, აი რა ჩავდო. მოდი, ერთი ცალი საცვალი, იმიტომ რომ 2 დღით ჩავდივარ სულ, მეტი არ მინდა. ერთი ცალი საცვალი, ერთი ცალი ლიფი, არა, ლიფი, კაი, მოდი დამამძიმებს, არ მინდა ეს ლიფი. მოდი, კბილის ჯაგრისი, კბილის ჯაგრისი უეჭველი და მეტი რა, არაფერი, საცვალი, კბილის ჯაგრისი და დანარჩენი ნარკოტიკი სულ. და ესე ჩამოისეირნა ამან საქართველოში რეალურად სრული ჩემოდანი ნარკოტიკებით. და საქართველოს პროკურატურამ, საქართველოს სასამართლომ გაუშვა ეს. და ეხა თავისუფალია. არ ვიცი, მოკლედ ამ გოგოს სახელი და გვარია ბელა კალი. ამისი კალობა რომ მოვსტყან რეალურად, მაგრამ უბრალოდ გვარი აქვს ეგეთი კალი. და ეს იყო, არ ვიცი, ნარკოტიკების ან გადამტანი, რადგან ეხა ეჭვმეპარება, მეც რეალობას თვალი რომ გაუსწოროთ, ეჭვმეპარება თვითონ იყოს ნარკობარონი, მაგრამ გადამტანობა რა ნაკლები დანაშაულია, 14 კილოს რო ვიღაცა გატანს და შენ რო შემოგაქვს, რომ 14 კილო შემოვიტანე სხვა ქვეყანაში. და გავუშვით ჩვენ.
და მე მინდა ეხლა აი ჯერ ამ ფოტოს დავაკვირდეთ, ანუ როგორ ჩააბუთქუნეს, აი აჭამეს ასვეს ტიპს. 5 თვე ყავდა სულ ციხეში, მეგობრებო, ანუ აი ზედა ფოტოს შეხედეთ, მე ქვედა ფოტოს შეხედეთ, ანუ ტიპებმა ერთი 10 კილო მომატეს, რაღაც აი კარგად უმკურნალეს, კარგად გამოაჯამრთელეს, ხინკლებზე და მწვადებზე ყავდათ. ესე ჩააბუთქუნეს და გაუშვეს ტიპი. მოდი ადვოკატს მოусმინოთ, ხო? ანუ ჯერ რა ადვოკატი და რა ზნეობის ადამიანი უნდა იყო ეს გოგო რო დაიცვა, ხო? მაგრამ მოусმინოთ და საღოლ ამ ადვოკატს მართლა ტაში ჩემგან. ის ემოციური ფონია, ჩემო ბატონებო, რაც დაკავშირებულია გათავისუფლებასთან, რისთვისაც ყველა მადლობა გადაუხადა ბრალდების მხარეს არ პროკურატურას, სასამართლოს შემადგენლობას იმისათვის, რათა მე ვფიქრობ, რომ მიიღეს ის გადაწყვეტილება, რაც უნდა მიღებულიყო ბელას პიროვნებიდან გამომდინარე და სახის მასალებიდანაც გამომდინარე, იმიტომ რომ ბელა გამოძიების წინაშე იყო გულწრფელი, მათ გაითვალისწინეს ბელა გამოძიების წინაშე იყო გულწრფელი. ანუ მეგობრებო, დანაშაულების ჩადენა რეალურად შეგვიძლია, რა თქმა უნდა. უბრალოდ თავარია მე გულწრფელები ვიყოთ. ანუ აი თქვა დაგიჭირეს რომ აი არ ვიცი 20 ადამიანი აწამეთ, აი გაატყავეთ, გააუპატიურეთ, რაღაც აი ჯოჯოხეთი გამოატარეთ, ხო? აი 20, მოდი ბავშვს, აი 20 ბავშვს, მოკლედ 20 ბავშვი აწამეთ. აი ტანჯოაში ამყოფეთ, ბოლოს დახოცეთ. მაგრამ თუ სასამართლოზე იტყვით რომ დიახ, მე გულწრფელად ვიძახი რომ 20 ბავშვი ვაწამე. მოსამართლე ეგრევე იტყვით, ოი ბატონო ზურაბ, აქამდე გეთქვათ კაცო, ესეთი გულწრფელი კაცი თუ ხართ. გააცილეთ ბატონი ზურაბი, რას უდგახართ თავზე? ჩააბუთქუნეთ, აჭამეთ ერთი 3 კილო მწვადი რო ცოტა მოსუქდეს და გაუშვით, გააცილეთ სახლში. ანუ გულწრფელობაზეა აგებული სასამართლო? რატო გამოუშვეს, ბიჭო, ეს დედნული ქალი? რატო არ ჩაალპეს ციხეში? ადამიანს რა ელოდებოდა, იცით მეგობრებო, კანონის მიხედვით 20-დან უვადომდე. და ტიპი გამოუშვეს. ანუ აი რო გეუბნებიან რომ 20 წლიდან უვადო პატიმრობა გემუქრება. რას ფიქრობ, ხო, რომ ანუ ღმერთო გთხოვ, აი 20 წელი მომცენ, რომ რა ვიცი, ნუ ცოცხალი გამოვიდე რა, აი ყველაზე მინიმუმი 20 წელი გთხოვთ რა და 5 თვეში გიშვებენ. და ადვოკატი გამოდის და მთავარია ბელაჭკა გულწრფელი იყო. მართლა არ მესმის, აი ბიჭო, აი როგორ მოვახვიო ჩემი აზროვნება ამ გადაწყვეტილებას. აი ზოგადად ყველა თემას უყურებ ხოლმე ყველა მხრიდან რა. და მაგიტომ შემიძლია ესე საუბარი ამდენის, რომ ანუ იქიდან მხრიდანაც ვისაუბრებ, აქიდან მხრიდანაც ვისაუბრებ, მაგრამ აი ამ თემას როგორ უნდა შევხედო მეორე მხრიდან? ანუ ნარკოტრაფიკინგისთვის ხარ დაკავებული, მით უმეტეს ეს ნარკოტრაფიკინგი ის ხო არ არის, რომ შენთვის ერთი აბი რაღაცა, რომ აი კლუბში მინდა გართობა და ერთ აბს ჩაუყალყავ რაღაც. ეგ მკიდია აბსოლუტურად, კაცო, კი ბატონო. მიიღე შენთვის რაც გინდა, თუ გადმოიტანე საზღვარზე, მკიდია, თუ შენ თავისთვის აპირებ მაგის მიღებას. 14 კილო! 14 კილო! და ადვოკატი გამოდის ახლა სათვალეებით, ბელა გულწრფელი იყო. შენი გულწრფელობა მოვთხან, შენი დედა შევეცი მე, ბიჭო. რა გულწრფელობა? გულწრფელობა. ანუ ჰიტლერი რო გაესამართლებინა ჩვენ მოსამართლეს და ჰიტლერს რო ეთქვა რომ დიახ მე მთელი გულით მჯეროდა აი გულწრფელად გეუბნებით რომ
გერმანელი ერი არის მოწინავე და სხვა აბსოლუტურად ყველა უნდა დაგვეხოცა რა, ანუ სხვა რასის წარმომადგენლები სთვის აბსოლუტური გენოციდი უნდა მოგვეწყო და ყველა გადაგვეხოცა და რეალურად ანუ ჩვენ უნდა ყოფილიყავით მსოფლიოში ერთადერთი. და ჩვენი მოსამართლე, ვაიმე, რა საყვარელი ხართ ბატონო ადოლფ. ესეთი გულწრფელი ადამიანი სხვა არ შემხვედრია. თავისუფალი ხართ. ეგრე დავეცით? ეგრე დაეცა? ჩვენი ქვეყანა მართლა? აი ამ დონეზე ვართ მისულები? არ ვიცი ხალხო, რა აი რაღაცაში რომ გაგვეცვალა კიდე ხო, რა აი მაგალითად რავი მე. რაში უნდა გავუცვალოთ? ანუ ბრიტანეთი ევროკავშირის წევრიც არ არის. ბრიტანეთს რაში ვუცვლით? რომ რა? ტობლერონის შოკოლადებს შემოგვიტანენ და 20 გრამს მოამატებენ? აი ბრიტანეთს რა აქვს ზოგადად ექსპორტზე გასატანი? არ ვიცი, გინესის ლუდებს შემოგვიტანენ და 5 გრამით მეტი ესხმევა თუ აი რაში ვუცვლით ბრიტანეთს? რაღაცა მომგებიანი ხომ უნდა გქონდეს. იცით რაში გავუცვალეთ? 500,000 ლარში. 500,000 ლარში ვაჩუქეთ ამ ძუკნას თავისუფლება. 500,000 ლარად, მეგობრებო, რომელსაც ტიპს 14 კილო ნარკოტიკი გადმოჰქონდა. ანუ თქვენ წარმოგიდგენიათ, ეს როცა გამოვიჭირეთ, თორე სანამ არ გამოვიჭირეთ, რამდენი მაყუთი აკეთა, ხვდებით? ხვდებით? აი 500,000 ლარი გაისროლეს პროსტო და ბელაჯან, ხო იცი, მოდი მომირტყი, მოდი მოარტყი, ინგლისი გულშია, ბუმ ბუმ. You will never walk alone. და რაღაცა ლივერპულის ჰიმნის სიმღერა დაიწყო მოსამართლემ თურმე. სასამართლოს ხდომაზე. არ ვიცი ხალხო, ანუ ბითლზები ევასებოდა მოსამართლეს და მაგ პონჩი გაუშვა. ჯონ ლენონის რაღაცა ავტოგრაფში გაცვალა თუ რა გააკეთა მოსამართლემ არ მესმის. ან პროკურორი ვინ არის? ბიჭო, ეგ პროკურორის სახელი და გვარი მაინც გითხარით, რომ ვიცოდეთ, რომ ესეთი დასირებული პროკურორი ყავს, რომელიც ანუ ვერ ატრაკებს იმ დონეზე, რომ ადამიანს 14 კილო ნარკოტიკი ამოუღეს და ეს მაინც როგორ მაინტერესებს მაგ სხდომის ნახვა რა, აი პროკურორი რას აკეთებდა, ან ვინ იყო, ან რატომ აგრძელებს ისევ პროკურორობას და ისევ პროკურორად მუშაობას. ყველაზე მეტად რა მიტყდება, იცით და ვისი მიტყდება, იცით? აი საწყალი მესაზღვრეების, რომლებსაც ნასწავლი აქვთ ადამიანის სხეულის ენით, სახის გამომეტყველებით ამოცნობა, რადგან უყურეთ, როცა ადამიანი შემოდის, მაგ დროს ხო აღარ ტარდება ეს ბარგი იმაშია რა, X-ray რა ქვია, ქსეროქსი კი არა. ნუ მოკლედ რაღაცაში რო ატარებ რა, რომ სადაც ჩანს რა გიდევს, იარაღი გიდევს, რა დანები გიდევს თუ რაც გიდევს. როცა ჩამოდიხარ, იქ უკვე ხო აღარ ტარდება და ამ დროს საზღვარზე გადმოლახვისას უბრალოდ ხდება, აი შენი რაღაცა მოძრაობებით, შენი სახის გამომეტყველებით, შენთან გასაუბრებით იმის აღმოჩენა გაქვს თუ არა რამე კანონს აწინააღმდეგო. და ანუ მესაზღვრეები, საწყლები, იმდენად მაგრები არიან, ბიჭო, რომ ტიპი დაწვეს, ესე უბრალოდ ზოგადი დათვალიერებით დაწვეს, რომ მოიცა, შენი ბარგი უნდა შევამოწმო. შეუმოწმეს ბარგი, 14 კილო ნარკოტიკი ამოუღეს. უეჭოლი წავიდნენ დალიეს მაგრამეს, რომ აუ რა მაგრები ვართ, ბიჭო, აი ჩვენი შვილებისთვის რამდენს უმუშაობთ. აუ იმენა ღმერთო მადლობა, რომ აი ესეთი მაგრები ვართ, რომ აი ჩვენ ქვეყანაში 1 გრამ ნარკოტიკს არ შემოუშვებთ, ერთ ტერორისტსაც არ შემოუშვებთ, აი ესეთი მაგარი ხალხი ვარ და ამ დროს მოსამართლე ბელაჩკა, ჩაო კაკაო, უვიძიმსია в Англии, Лондон, Big Ben. მიდი, შემაიმუნო. იცოდი ნარკოტიკი აღარ გაყიდო, არ ვიცი ხალხო, მე გიხდით ბატონ მესაზღვრეებს დიდ ბოდიშს, რომ ანუ თქვენ ესეთი მაგრები ხართ, თქვენ პოულობთ ნარკოტიკს,
თქვენ პოულობთ ყველაფერ არა კანონსაწინააღმდეგოს, კერდა, ყველაფერ კანონსაწინააღმდეგოს და მე მოსამართლე უშვებს. არ ვიცი. დიდი მადლობა თქვენი სამსახურისთვის, მართლა მთელი გულით. მაგრამ რა ვიცი, მე რა ვქნა, მე პატარა იუთუბერი და ტიკტოკერი კაცი ვარ, მე ვერაფერს ვიზამ. დიდი მადლობა მესაზღვრეებს, დიდი მადლობა ჩემ გაუმწერებს დონაციებისთვის, თქვენთვის ხდება ეს ყველაფერი, თქვენთვის იწერება ყველა ვიდეო. კოცნით მიყვარხართ, წავედ.